მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ასე თემაზე. სად ხედავთ თქვენს ბედნიერებას? Სად არის თქვენი წარმატების გასაღები? Როგორ ხედავთ სამყარო? Თქვენთვის გაიშლება ბოშოძენ ტარო. Darchit videos bolonde, miquret misminet, sheleba tkventvis iqos es informatsia, sheleba tkven tsagadget da tkven gamogadget es informatsia. Nu gamotovebt shans. Es video aktualuri ikneba qovltvis, rotsa mnakhveli nakhals mas. Sigi sat khedavt tkvens bedinierebas, nakhot aba rogor khedavt modit, aba pirlerikshi shevekitkhot. Oshozen taro, rogor khedavt tkven? Ехла. თქვენი იმედი, თქვენი რწმენა, თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი ემოციები, რას განიცდით, რა განცდებში ხართ, რა ფიქრები გაქვთ, აბა შევხედოთ ერთი. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Როგორ ხედავთ, აბა ვნახოთ, შევხედოთ. ცოტას დავუწევ მუსიკას და მოვალეხლავე. ესე იგი, როგორ სად ხედავთ თქვენს ბედნიერებას? Აი ესეთ შეკითხვაზე ვისაუბრებთ და სამყარო როგორ ხედავთ თქვენ ამ ბედნიერებაში? Randomat ari perspektivuli rom tken miaghtsiot tkens betnierebas aim konkretul sagitxshi rasas tken gegmavt ras tken gindat sulit da kulit jer pirlerikshi shevekitkhot tkveni mentaluri mdgomareoba tkveni gantsdebi ras fikrob tken ekhla. Აქ ჩანხართ თქვენ გადაღლილი ფიზიკურად, ფსიქოლოგიურად, აზრობრივად. Ყველანაირად გადაღლილი. Ამ გადაღლილობასთან ერთად თქვენი აზრები, არ მომწონს, იმიტომ რომ ქაოსია. იცით, ქაოსია, ნახეთ თქვენს გონებაში, თქვენს აზრებში, თქვენს ტვინში რაღაც ქაოსია, ნეგატიური, განა კარგი აზრების კი არა, ნეგატიური აზრების. თქვენ როგორც ეთყობა, გიყვართ მოგზაურობა წარსულში და აი უფრო იცით როგორ წარსულში, აი განსაცდელებიან წარსულში, როცა თქვენ გქონდათ განსაცდელები, როცა თქვენ რაღაცა მომენტები გქონდათ ისეთი, როცა იძირებოდით გესმით და აი იმას ხელახლა განიცდით. Რა ისეთი რამე მოხდა, აი ისეთი რაღაცა გადახდათ თავს, როგორ გაგიბედეს, როგორ მოგექცნენ ასე და ასე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის წარსულში. დამშვიდით, დაწყნარდით, ის არის წარსულში. თქვენ ეს გადალახეთ უკვე. თქვენ იმყოფებით აწმყოში. თქვენს წინაშია მთელი მომავალი, რომელიც თქვენზეა დამოკიდებული თუ როგორ წარმართავთ თქვენს მომავალს. ასე რომ ჩემო კარგო, უნდა დაეხსნათ თქვენ ამ ფიქრებს, იმიტომ რომ აი ეს ფსიქიური გამოფიტვა გაქვთ, ნახეთ? ეს გამოიხატება თქვენი დაღლილობით, თქვენი სევდით, თქვენი სასოწარკვეთილებით, რომელიც დროდადრო მოგეძალებათ ხოლმე. აწმყოში ჩანს ახალი ხედვა. ეს უკვე ძალიან კარგია.
თქვენ, რომელიც აქამდე იმყოფებოდით აი ამ ფიქრებში, არ ვიცი ხლა ჩემი საუბარი მოქმედებს თუ რა იქნება, თქვენ, რომელიც იმყოფებოდით აქამდე ფიქრებში და ერთგვარი ლეთარგიული მდგომარეობა, რაღაცა ძილღვი ძილი ადამიანი, რომელიც მარტო ფიქრებშია წასული, ხო? Თქვენ იღვიძებთ და რაღაცას ხედავთ, რაღაცას ხვდებით, რომ ასე აღარ შეიძლება ცხოვრება, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს თქვენ ცხოვრებაში. Ნახეთ, როგორი არგანი ამოდის. Რაღაცა უნდა შეიცვალოს და მართალი ხართ. Რაღაცა უნდა შეცვალოთ. Რა თქმა უნდა, ეს თქვენზეა დამოკიდებული, თქვენი ნაბიჯი საით გადადგავთ. Თქვენ შეგიძლიათ გადადგათ ნაბიჯი ძალიან ხრიოკ ადგილზე და ის გაგაწვალებთ, ის გზა გადაგიტრიალდებათ ფეხი, გეტკინებათ და შეგიძლიათ გადადგათ ნაბიჯი სწორ გზაზე. Da, რა თქმა უნდა, თქვენ უნდა აირჩიოთ სწორი გზა, ხო? Თქვენი წინ ხედვა, თქვენი თვალსაწიერი უფრო ჭკვიანური ხდება ეხლა. Აი ამ განსაცდელების ფონზე, რას თქვენ გადაგივლიათ. Მოკლედ, ახალი ხედვა და თვითონ არკანსაც ხვია ასე, ახალი ხედვა. Და ნახეთ ადამიანი, რომელიც იღვიძებს ქვემოთ, შეხედეთ, ხედავთ? Აი რომელიც დგება, ნახეთ, თითქოს აი ძილიდან გამოსული ადამიანი დგება, დგება და იმართება. Აი ასე ხართ თქვენ. Ასე ხართ თქვენ და იცით დააფასებთ ყველაფერს. Ეხლა უფრო სხვანაირად დააფასებთ ყველაფერს, იცით სიკეთეს, ღვთის მადლს, სამყაროს თანადგომას. Მოახდენთ გადაფასებებს, რაც მომხდა რა თქვენ ცხოვრებაში, რატომ მოხდა, რისთვის მოხდა და რა მოგცათ თქვენ ამ ცხოვრებისეულმა განსაცდელმა, ეგრეთ წოდებულმა სამყაროს მიერმა გაკვეთილებმა. Და ნახოთ, ეხლა უკვე თქვენ ცხოვრებაში სიმშვიდის პერიოდი მოდის. Სიმშვიდის პერიოდი მოდის, როცა ადამიანი ну რაღაცნაირად მშვიდდება, გაწონასწორებულია. Და შევხედოთ ერთი, რა ხდება. Ისევ მოკლედ დავუბრუნდეთ ერთი წარსულს, რომელმაც თქვენ დაგიტოვათ აი ასეთი შფოთვები, ასეთი ნეგატიური ფიქრები. Რასთან დაკავშირებით იყო, ვნახოთ, აბა შევეკითხოთ. Რასთან დაკავშირებით იყო აი ეს თქვენი, რასთან დაკავშირებით გაქვთ აი ეს დროდადრო ფიქრების მოძალება, შევეკითხოთ აბა. Თქვენ ზოგადად იყავით ძალიან მშვიდი ბუნების ადამიანი. Შვიდი ბუნების ადამიანი, რომელიც აი ამ დაუნდობელ სამყაროში ცოტა არ იყოს დაიბნა რაღაცა მომენტში და თქვენ აღმოჩნდით, უფრო მზაკვარი ადამიანების, ასე ვთქვათ, მზაკვარი ადამიანების, როგორც ასეთი მსხვერპლი. Მერე რა? Ესეთი ადამიანები რომ არ შევქვოთ როდენ ჩვენ ცხოვრების მანძილზე, ჩვენ ხო ვერ განვითარდებოდით, ჩვენ ხო ვერ დავინახავდით რაღაცას, ხო? Ჩვენ ვერ დავაფასებდით სიკეთეს, კეთილ ადამიანებს ვერ დავაფასებდით, პოზიტივს, ბედნიერებას ვერ დავაფასებდით. Ჩვენ ამ ადამიანებმა დაგვანახეს, რომ ცხოვრებაში არის ბოროტება, შორი, ხო? და აი ეს ჩანს, ეს ტკივილად, ჩანს თქვენ სულს დაეტყო ეს ტკივილად, მაგრამ არა უშავს. კომპრომისი, თქვენი სული სიმშვიდე, თქვენი სული სიდიადე მზად არის, რომ გაწონასწორდეს, და მიიღოს ეს ყველაფერი შვიდად, გაწონასწორებულად, თავისი სულის როგორც მკურნალად. Ადამიანი, რომელმაც გული გატკინათ. Მე გონი ხედავთ, ხო? Ადამიანი, რომელმაც გული გატკინათ. Აქ ჩანს ორგულობა. Ადამიანი, რომელიც გიცინით, მაგრამ მის მიღმა არის, ну, რაღაც ესეთი ძალიან ცინიკური სახე, ხო? Მე გონი ხედავთ. Ეს გაშლა არის ორივე სქესისთვის, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. ჩემი არხის ერთი გამომწერი მწერს, მამაკაცი სხვათაშორის, მწერს, რომ რატომ საუბრობთ სულ ქალბატონებზე? Ჯერ ერთი იმიტომ საუბრობ სულ ქალბატონებზე, რომ ქალბატონები უფრო ინტერესდებიან ტაროთი. მამაკაცები ბევრად უფრო, ну, მცირერიცხოვანი ხართ თქვენ ჩემს არხზე, უფრო მეტად ქალბატონები.
Nu aiz gashla eheba ors, orives kes, sogos kalbatonips, aseve mama katseps. Guli vingat kinat, kat kinat, kwenma partnerma. Ak ese chans. Or guloba. Tavs gachuenebdat mosikvarule pironebat, magram aghmochtaro sul skvaramia interesebda. Sul skvagani o iqot kwentan, magram skvaramis pikrobda. Kargit, es tsarsulia. Tsarsulia, magram guli gatkinat, ho, esia. Gatkinat guli. Baton. Davtovet ori argani, atsmqoda momavali. Saubrobt atsqoze, aba rogor khedavt tken ekhla am atsmqoshi. Rogor khedavt tken am atsqoshi, aba shevkhedot. Amat poșit, cu un hart upro, șvidi, vitreul de sume opul hart. Mi-a copit scaure bistine vas, zalian dam șvide boli hart, i citra ariti cos, da i galet kide vas, da, cu un scaure bași dat ga moment i roțaum da, ai moe șvat. Kesmit, ai relaxira sa scuia. Es bune privirea gata, cu un daza bulo bas, zalian mohteva, ai aseti relaxi. Mi-a copit scaure bistine vas, am barot cu un zalian opar hart. Samșvidobos gagiqvant, nugeshiniat, nugelavt, dinebas miqola, miqevit dinebas, miqevit dinebas. Tkven siqvarulis energiit mokmedebt tskhovrebashi da amas zalyan dagiphasebt tkven samqaro. Tkven arkhart shuris madziebeli adamiani, tkven arkhart bogma adamiani da vnakhotaba sad gagiqvant tkven es dineba. Sat gagi guant ez dine, baba, shekhedet nakhet. Adamiani romelic gamdi drebulia am gamut stilebit. Am tzare gamut stilebit. Magram, icit rari, me vam bo pekho, tzare gamut stilebam. Tzare, magram, sasargeblo. Rogoc, amaliarism tzare, ho? Amaliarism tzare, magram, ragaz nairat, is anelep chuens, asustep chuens, tkivilebs, kurnavs, ho? Amali romil zarim zare, magram cornali. Ai miret tkven ese gama tkveni gansatstel, tkveni tsarsuli, ai sim zare gansatstel, da tkveni sim zare, ragaz movlene birat momhtara, rogor tkveni tskhovrebis cornali, tkveni sibrdzne, tkveni gamotsdileba, ramagaria, kho? Es qelas ki arezleba aseti gamotsdilebebi. Kenki, ce cuda ta se tica mustile baho, guligat kinat, magram samagiru taganahat, rom, aseti adamiene biarse boben. Soret icit aimat gilze, mokhtat, tkenes gansat, zeliomet susti kondat. Tkenes rom zlieri opeli gavit, verse muachtselda, aim im kutridan, im napralidan, verse muachtselda, es gansat, zelige smit. Susti adgilidan ver shemozurebota tken rom gonieri da mkitse nebiskopis adamiani rom qopeliqavit. Ekhla khom agar shegeshlebat. Ekhla agar shegeshlebat. Ekhla advilat vegar mogatqueben, imito ro tken ukve ai am mimartulebit khart gadzlierebuli. Gaptkhilebuli, dabrzenebuli. Tken ekhla ikit moatqoebt vigatsas, magram tken veravin vegar mogatqoebt. Ai amitom aris kargi gansatsteli. Gansatsdeli romelic chveni sulis tvi sulis gamadzlierebelia es ramkhela rames nishnavs kho sheleba tkos chveni fizikuri gadamrchenits aris fizikuri da am qolapers kidev itit tkven iseti adamiani khart romelic emorchileba am gansatsel zogierti magalitad aris rogor itit ebrzvis am gansatsels ara maints ise unda iqos rogor tviton unda ara ise unda maints rogor tviton unda aseti adamianebi jkuas ver stavloben da aseti adamianebi ise midian im kveqnat rom jkuas ver stavloben ai es ukve zalyan tsudia ros jkuas ver stavloben gansatselebze samqaro gvigzanis ertkhel orjel samjer sheleba khutjer gvagvirdeba chvens nabijebs, chvens aktsiebs, chvens pikrebs. Ras vizavt, rogor viknebit. Tu jkuas ar stavlobt, mere ukve
mereu უკვე ის გვაძლევს, სამყარო გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ გავიაროთ რეინკარნაცია. Მე მგონი ხვდებით უკვე, რაზე მაქვს საუბარი. Ასეთი ადამიანები სამყაროს მიყავს და აძლევს მას შანს, რომ მოვიდეს მეორედ. Მალევე. Რომ აი ამ შეცდომებზე ისწავლოს ჭკუა. Ну, ეს ძალიან დიდი თემა და სხვა თემა. Ამიტომ ვჯობს, რომ მივიღოთ ყოველი განსაცდელი, როგორც ჩვენი ჭკუის მასწავლებელი, ჩვენი ჭკუის სასწავლებელი და ჩვენი სამყაროს მირი, ასე ვთქვათ, ძვირფასი, უძვირფასესი გაკვეთილები. Აბა ვნახოთ, აქ ჩანს კიდევ უბრალოება. Ნახეთ თქვენი სიბრძნე, როგორ დაგასერიოზულებთ, ნახეთ თქვენი გამძლილი ნაბიჯები. თქვენ ხართ აი რო ასე ვთქვათ, სულიერ სიამოვნებაში, მენტალურ სიამოვნებას განიცდით, თქვენ უკვე ამ სიმშვიდით, რომ ყველაფერი მოხდა, ყველაფერი ტკივილი წარსულშია უკვე, გადალახეთ თქვენ უკვე, დაამარცხეთ. Ეს იმას გონია, რომ გამოიმარჯვა, თორემ თქვენ გამოხვედით გამარჯვებული სინამდვილეში. Ვნახოთ შემდეგ, როგორ ხედავთ მომავალში. Მომავალში სათხედავთ თქვენს ბედნიერებას შეხედოთ. Რა თქმა უნდა, იმედი გაქვთ და ეს არის უკვე ის ნაპერწკალი, ის მუხტი, რომელიც გვაცოცხლებს. Იმედი, რწმენა. Აი აქ ჩანხართ თქვენ ადამიანი, რომელიც ელოდება ბედნიერებას. ბედნიერებას, რომელიც საჭიროებს აქტივობას. აქტივობას, რომელიც აქვე გამოჩნდა. Აი თქვენი აქტივობაც. Აქვე ჩანს თქვენი აქტივობაც. Მაგრამ აქ ჩანს ერთი მაგრამ. Ანგელოზი, მფარველი ანგელოზი, რომელიც გეუბნებათ, რომ ფრთხილად იმოქმედე. Ნუ ხარ დახარბებული ბედნიერებას. Ფრთხილად იმოქმედე. მეც დამიგდე ყური, გეუბნებათ თქვენი მფარველი ანგელოზი. Და საერთოდ ესაუბრეთ თქვენს მფარველ ანგელოზს. Რაც უფრო ხშირად გაგახსენდებათ ის, მით უფრო დაგიცავთ. Იმიტომ რომ სამყაროს მოსწონს, როცა ჩვენის გვახსენდება და როცა ჩვენის გვახსოვს. ჩვენი ზეციური მასწავლებლები, ჩვენი ზეციური მფარველი ანგელოზები, რომლებიც ზრუნავენ ჩვენი კეთილდღეობისთვის, ჩვენი მშვიდობისთვის, რომ უფრო მეტად ვიყოთ დაცულები უარყოფითი ადამიანებისგან, უარყოფითი მოვლენებისგან. გახსოვდეთ თქვენი მფარველი ანგელოზი. Აქ თქვენი დიდი აქტივობა ჩანს. Დიდი აქტივობა. Da, სადღაც მიექანებით, არ ვიცი მე, რაღაცა გაქვთ დასახული, რაღაცა დასახული მიზანი. Აბა ვნახოთ ერთი, რას მოგიტანთ ეს აქტივობა. Ანგელოზი გეუბნებათ, რომ მომაქციე ყურადღება. მომაქციე ძალიან, ნუ გამისწრებ მე, დამელოდე. დამელოდე. Აქ ჩანს თქვენი მორალურობა. Ნუ რა თქმა უნდა, ორი აზრი არ არსებობს, იმიტომ რომ აი ამ კარტებიდან ჩანს თავიდან ბოლომდე თქვენი წესრიგი, სულის წესრიგი, სულის სიფაგიზე და აქაც გამოჩნდა თქვენი მორალურობა. Რაღაცა შანსი გეძლევათ, რომ თქვენ მიიღოთ აი ეს რაღაცა კეთილდღეობა რაღაც. Მაგრამ თავს იკავებთ. თავს იკავებთ, თუმცა გინდათ რომ ბედნიერი იყოთ, ვის არ გვინდა რომ ბედნიერი იყოს. Აი აქ ჩანს ნახეთ ტოტალურობა, თითქოს გადიხართ ისეთ ხიდზე, ისეთ გზას გადიხართ, რომ აი ძალიან დიდი ენერგეტიკა ჩანს, აი მონატრებული ხართ ბედნიერებას. Რამდენიმე ადამიანი ჩანს აქ, თითქოს თქვენი მეგობრები თუ ოჯახის წევრები. Მოკლედ თქვენი ენერგეტიკა ჩანს უზარმაზარი და აგრეთვე მწვანე ფერი. მწვანე ფერი, სიყვარული, გული. მეოთხე ენერგეტიკული არხი. მეოთხე ენერგეტიკული არხის ფერი, მწვანე. სიყვარულში ჩანს ასეთი რაღაცა, თითქოს ბეწვის ხიდზე გადიხართ, რაღაცა რისკზე მიდიხართ სიყვარულთან დაკავშირებით. თამაშობთ. თამაში გიყვართ თქვენ რომანტიკულ ურთიერთობაში? ჩვენ სამყარო ვართ. Სამყაროს თანადგომა გაქვთ უზარმაზარი. Ითამაშეთ. პრინციპში ცხოვრება არის თამაში. ეს არის ერთი დიდი სპექტაკლი, სადაც ჩვენ ვართ პაწაწინა მსახიობები.
Ai is მსახიობებიც, ai akvart გაერთიანებული. Ჩვენ ერთი სამყარო ვართ, დედამიწის ირგვლივ ამდით სამყაროში. Ვინც ჭკვიანურად თამაშობს, ის არის ბედნიერი. Სამწუხარო რეალობაა, მაგრამ ესეა. Თამაშის გარეშე არ გამოდის ცხოვრება. Ოღონდ ეს არ უნდა იყოს ისეთი თამაში, რომ ვიღაცა დავძიროთ, ვიღაცა გავაუბედუროთ. Ხო, ეს არ უნდა იყოს ისეთი თამაში. Ყოველთვის უნდა გვიყვარდეს მეორე ადამიანი, პატივს ვცემდეთ მის ინტერესებს. Ჩვენ ინტერესების გამო არ უნდა ვაწყენინოთ არავის. Არ უნდა ვეცადოთ, რომ რაღაცა ჩვენკენ გადმოვძალოთ რაღაცა სიტუაციები და სხვა დავჩაგროთ. Ყოველთვის უნდა იცხოვროთ ისე, რომ სინდისის ქენჯნა არ ქონდეთ გესმით ვინმეს წინაშე და დანაშაულის შეგრძნება არ ქონდეთ. Აქ ჩანს თქვენი გზა, მორალურობა, გაუბედაობა, რომელსაც მორალი, თქვენი მორალი აფერხებს. Მე არ გეუბნებით, რომ თქვენ გადაუვაროთ ყველაფერს, მაგრამ ზომიერების ფარგლებში, ხო? ზომიერების ფარგლებში, აი ნახეთ თქვენი მორალურობა როგორ ჩანს, როგორი ჩაკეტილია. Შანსი თქვენს მხარეს არის, მოგების და ბედნიერების. Აბსოლუტურად თქვენს მხარესაა. Მაგრამ რაღაცის და ვიღაცის გადავლის ხარჯზე. Იცით რა არის, მე არ მოგიწოდებთ ამას. Იმიტომ რომ ასეთი მიღწეული არავის არ გამოადგება, არავის არ შეერგება. Სამყაროს არ მოეწონება ეს. ბუმერანგის პრინციპით შეიძლება დაგებრუნდეთ. Ამიტომ რაც გეკუთვნით, ხო? Რაც გეკუთვნით პატიოსნად, მიიღეთ ის. აქ ჩანს, რომ სამყარო გეუნებათ, მე მომყევი, მე. Მაგრამ თქვენ მაინც სხვაგანი ყურებით ნახეთ, აი აქ ხართ თქვენ, შეხედეთ? Აი აქ ხართ თქვენ, ეს არის ანგელოზი, თქვენი მფარველი ანგელოზი. მე მომყევი, გეუბნება, მაგრამ არა, თქვენ ზურგს აქცევთ და მაინც იქით იყურებით. Აი ესეთი რაღაცა, ესეთი სიტუაცია. Модით ახლა შევეკითხოთ. Აი მოკლედ აი ამ არკანებიდან ძალიან კარგი რამდენიმე არკანი ამოვიდა, ესენი უნდა გაჩვენოთ. Აი ეს პრინციპში ძალიან ბევრი არკანი ამოვიდა კარგები. Სად არის თქვენი წარმატების გასაღები? Модით ნახოთ. თქვენი წარმატების გასაღები. Модит ай ესეთნაირად დავალაგოთ. Пиради ურთიერთობა, წარმატება, пиради ურთიერთობა, კარიერა და კიდევ მესამე რა იყოს? ჯანმრთელობა? Ну ეს სამი რაღაცა რა ძირითადად გვჭირდება. Пиради ურთიერთობა, კარიერა და ჯანმრთელობა. Модит ай ესე გავაკეთოთ კარგით. Сад არის თქვენი წარმატების გასაღები? Და ნახეთ აი ქვევით რა ამოვიდა. Თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება. Მოდით ნახოთ ახლა. Თქვენი წარმატების გასაღები სად არის? Სად არის თქვენი წარმატების გასაღები? Აქ იყოს პირადი ურთიერთობა. მეორე არკანსაც მივუდებ, რომ უფრო ინფორმატიული იყოს. Შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, აქ დავდოთ. Და ჯანმრთელობა, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა. აი ესე. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Არა, პირადი ურთიერთობა ბოდიში. პირველი, ნახეთ, პირადულ ცხოვრებაში, პირად საკითხებში ამოვიდა გულისტკენა, რომელიც წარსულიდან მოდის ინერციით და გადმოდის აი ახლა. ახლა უკვე აი ამ განცდებში ხართ, ახლა ამ წუთში. Მაგრამ ნახეთ რა ხდება, თქვენკენ წამოვა უზარმაზარი ენერგია, სამყაროსმიერი ენერგია, რომელიც გაგინათებთ გონებას.
აგიხელთ თვალებს, რომ არ შეიძლება ასე და მოახდენთ გადაფასებებს, ვინ იყო ის, ვინ ხართ თქვენ, რა უნდა და თქვენ ცხოვრებაში, რისთვის შემოვიდა, მისი ინტერესი, მისი ფიქრები და ასე შემდეგ. Ამას ყველაფერს ნათლად დაინახავთ. Განმარტოვდით, თვალები დახუჭეთ და ესაუბრეთ თქვენს თავს. Გაიხსენეთ ის სიტუაციები, მისი ყოველი ლაპარაკი, მისი ბოლო დროინდელი ცვლილებები, კითხვის ნიშნები და ასე შემდეგ. Ყველაფერი ეს გაიხსენეთ. Როგორ შემოვიდა თავიდან, რა მიზნებით. Თქვენ წარმოიდგინეთ, შეიძლება მისი დაფარული აზრებიც კი წამოვიდეს თქვენკენ, როგორც ინფორმაცია, აი ისე მიიღოთ. Ესე იგი, როგორ ხედავთ თქვენ, სად არის თქვენი წარმატების გასაღები? Პირად საკითხებში ჩანს გამონათება. Აი ეს. Და მიდის ეს. Დათრგუნულობა. Დათრგუნულობა, სევდა, სტაგნაცია. Მიდის წარსულში და მოდის ბედნიერება. Დიდი ენერგია გემატებათ. Რაღაც ენერგიის მოზღვავებას იგრძნობთ. თითქოს გაგიახლდებათ თითქოს სული და ენერგია. Და ეს იქნება, იცით რა, ეს იქნება დასაწყისი, რომ ბევრ რამეზე დაფიქრდეთ. დასაწყისი თქვენ ცხოვრებაში ახალი ურთიერთობებისთვის. ეს მოგამზადებთ თქვენ. ეს როგორც გამოცდა, აი ისეთი რაღაცა მოხდა თქვენ ცხოვრებაში, თქვენი სულის გამოცდა. Კარგით, მოდით ახლა გადავიდეთ კარიერაზე. კარიერაში აბა ვნახოთ ერთი. Სად ხედავს კარტი თქვენს ბედნიერებას, წარმატების გასაღებს? Კარიერასთან დაკავშირებით. კარიერასთან დაკავშირებით გაბედული ნაბიჯები გაქვთ გადადგმული. Რაღაცა პერიოდი ქონდათ, რომ თქვენ არ იყავით კმაყოფილი. Და ამითი დაიძგუნეთ, რაღაცა დაიგრუზეთ და ცოტა არ იყოს სიბრაზეც გაჩნდა და გაურკვევლობა, მაგრამ აქაც ჩანს გამონათება. Აი თითქოს ერთდროულად გამოინათებს ყველაფერში. Ახალი პერიოდი იწყება, ახალი ციკლი იწყება კარიერაშიც, ფინანსებშიც, თქვენ საქმიანობაში. Ესე იგი, ნახეთ, როგორც ეტყობა პირად, თქვენი პირადი საკითხები მართავს ამ თქვენს კარი. Არ ისე საერთოდ, როცა პირადში აქვს ადამიანს აწყობილი და დამშვიდებულია პირად საკითხებში, ის წარმატებულიცა აი ამ კარიერაშიც. Აი ეს, იმიტომ რომ ეს ძალიან მოქმედებს ადამიანის გონებაზე პირადი ურთიერთობა, როცა არის დალაგებული ტკბილად, მშვიდად. Და აქ რომ არის არეული, პირად ურთიერთობაში რომ გაქვთ არეული, ხო, საქმე, ეს საქმე უნდა აისახება საქმიანობაზედაც. Იმიტომ რომ ემოციები, ხო, ემოციები მართავს ყველაფერს. Ხო, აი ესეთი სიტუაცია, თქვენ რომ წყნარდებით პირად საკითხებთან დაკავშირებით, უпростоრად აქ დაწყნარება კი არ ჩანს, აქ უпростоრად გაშვება არის, გაშვება. Აი გაშვება ჩანს, რომ ამას გაუშვებთ თქვენი ცხოვრებიდან და შემოდის აი ესეთი ძლიერი ენერგეტიკა. შემდეგ მოდის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, აქაც გამარჯვება ჩანს, ნახეთ. თითქოს აი იღვიძებთ, იცით, რაღაც აი ძილმღვიძარე მდგომარეობიდან გადადიხართ აი ესეთ სიფხიზლეში. Სიფხიზლეში და უკვე დრო არის, დრო დგება თქვენს ცხოვრებაში, რომ რაღაც თქვენი სიტყვა თქვათ თამამად და თქვენ სიტყვას უფრო მიეცემა მეტი ფასი. Და წარმატება ვნახოთ აბა კარიერაში, როგორ ხედავს წარმატებას ოშო ცენტარო თქვენთვის. Ძალიან კარგი წარმატება. Წარმატება შესანიშნავი, ესე იგი, ნაყოფს რო გამოიღებს, აი ძალიან კარგი ისეთი ფესვმაგარი საქმე რო იქნება, რაღაცას წამოიწებთ კარგად საქმეს, აი ჭკვიანურად რა, რომელიც გამოიღებს ნაყოფს და არა მარტო ერთ ნაყოფს, არამედ შეიძლება კიდე მეორეც აღმოცენდეს იმავე საქმიანობაზე, შეიძლება მესამეც აღმოცენდეს. ასე რომ კარიერაში ძალიან კარგად გიმართლებთ. ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? Სად არის თქვენი წარმატების გასაღები? Თქვენი წარმატების გასაღები გამოჩნდა კარიერაში. Პირად საკითხებში სიმშვიდე და გაწონასწორებულობა, კარიერაში კი აი პირდაპირ აი ესეთი ის გამოჩნდა. ნამდვილი გასაღები. Ჯანმრთელობა.
ჯამთელობა, ზუსტად, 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 ძალიან ლოგიკური გაგრძელება. ვინაიდან პირად საკითხებში ჰქონდათ ესეთი მდგომარეობა, ფინანსებშიც ჰქონდათ ესეთი მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ის აისახა თქვენს გონებაზე, თქვენს ემოციებზე და ნახეთ როგორი დაბნეული ხართ, როგორი ქაოსია უარყოფითი ენერგიების, ხო? უარყოფითი ნეგატიური აზრების ქაოსი თქვენს გონებაში. აი ეს ყველაფერი უნდა გასუფთავდეს. ყველაფერი გასუფთავდება, ნახეთ, აქვე ჩანს ოსტატი. ნახეთ, როგორ მოდის სამყაროდან სინათლე, გონების გასუფთავება, აზრების გასუფთავება. სადეს და სადეს, ხო ესია? Ეს არ გვინდა, გადავდოთ წარსულში, ვინაიდან წარსულში მიდის ეს და მოდის აი ეს რო იყოს სიბრძნე თქვენზე. ენერგიების სახით ხედავთ, უნივერსალური ენერგია, როგორ ჩამოდის უნივერსალური ენერგია, ანუ ღვთის მადლი. ძალიან კარგი პასუხები ამოვიდა და დასტის ქვემოთაც ჩანს ესეთი კარტი. დასტის ქვემოდან ჩანს ესეთი კარტი, რომ თქვენს ცხოვრებაში დადგება ძალიან მალე, ძალიან მალე ესეთი პერიოდი, რომ გადახედავთ თქვენს წარსულს, უბრალოდ გაგეცინებათ. კი აღარ გეტკინებათ. არც უნდა გეტკინოთ. გაგეცინებათ თქვენს ცელქობაზე, თქვენს არასწორ ნაბიჯებზე, ხო? ეხლა ხო უფრო მერე და მერე უფრო დაჭკვიანდებით და აი ამ ყველაფერზე უბრალოდ გაერთობით და გაგეღიმებათ. აი ესეთი ინფორმაციაა თქვენთვის. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმენთ, ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვისაც თქვენთან საუბარი. თითქოს წარმოგიდგინეთ, როგორ მისმენდით, როგორ მიყურებდით. ეს არაჩვეულებრივი შეგრძნება იყო თან ასეთ შესანიშნავი მუსიკის ფონზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ მართლაც ძალიან საინტერესო ინფორმაციისთვის. დაალაიქეთ ვიდეო. დაალაიქეთ ვიდეო. Მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგიძლიათ ეს სამი არკანი დასკრინოთ, შეინახოთ, რომ იმუშაოს მან თქვენთან მიმართებაში. სანამ შეინახავთ, დაუკვირდით, მე თითოეული არკანი უკვე აგიწერეთ, განვიხილეთ, ასე რომ თქვენ იცით უკვე ამათი მნიშვნელობა. შეინახეთ ისე, რომ არავის არ აჩვენოთ. ერთხელ დახედეთ და შეინახეთ თქვენს, ნუ შეხედავთ. აი ესე იყოს ესე შენახული და ეს იმუშავებს თქვენი მშვიდობიანი, თქვენი წარმატებული მომავლისთვის. და ნურც ხვებს ნუ ეტყვით, რომ თქვენ ეს პროგრამა გაქვთ. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამემესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო პერსონალურად თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. თქვენ იქნებით შემკითხველი, თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს, კარტებს და თქვენს თვალწინ განვიხილავ თუ რომელი არკანი რას ნიშნავს და რა ინფორმაცია ამოდის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.